საქართველოსა და კავკასიაში მხოლოდ ჩვენს კლინიკაში მსოფლიო მიღწევები პროსტატის კიბოს ადრეულ დიაგნოსტიკასა და რობოტულ მკურნალობაში. ქარაძანაშვილის რობოტულ ცენტრში პაციენტებისთვის ხელმისაწვდომია პროსტატის კიბოს დიაგნოსტიკა და მკურნალობის სრული ციკლი. პროსტატის კიბოს უნიკალური სკრინინგი მიკროულტრაბგერა 29 მეგაჰერცით. თარგეტული ფიუჟენ ბიოპსია მიკროულტრაბგერისა და MRT-ს შერწყმით. რობოტული ფოკალური თერაპია, რობოტული ქირურგია. ქარაძანაშვილის რობოტული ცენტრი პირველი სრულმასშტაბიანი რობოტული ქირურგიის ცენტრია საქართველოსა და კავკასიის რეგიონში. ჩვენთან პროსტატის კიბოს მკურნალობა თანამედროვე ქირურგიული მიდგომებით ხორციელდება და მიზნად ისახავს პაციენტებისთვის შარდის შეკავების უნარისა და სქესობრივი ფუნქციის მაქსიმალურ შენარჩუნებას. ქარაძანაშვილის რობოტული ცენტრი ერთადერთია საქართველოში და კავკასიის რეგიონში, სადაც პროსტატის კიბოს უნიკალური სკრინინგი ხუთ ფილიალშია ხელმისაწვდომი. არ გადადოთ, ჩაიტარეთ პროსტატის კიბოს უნიკალური სკრინინგი და საჭიროების შემთხვევაში მიიღეთ ზუსტი დიაგნოსტიკა და მკურნალობა დასავლური სტანდარტების შესაბამისად.